Хелнак эти განსაკუთრებით ფაიფურის თოჯინები ყოველთვის ძვირად ფასობდა. Აღნიშნული ხელოვნება დღეს ევროპაში საკმაოდ პოპულარულია, თუმცა საქართველოშიც მოიძებნებიან ისეთი მეთოჯინეები, რომლებიც ხარისხის მაღალ სტანდარტს სიამაყით პასუხობენ. Разет ზურავწერეთლის თანამედროვე ხელოვნების მუზეუმში თოჯინების საერთაშორისო გამოფენაც მოწმობს. Გამოფენა საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროსა და თბილისის მერიის მხარდაჭერით გაიმართა. Первое, Ардол Тбилиси, первое, Тардеба, Талиан Беври, Квекни Дан, Арис Мойна Циле, Мачори, Соцам Дерам, это Твитси, Картвели, Хеловани Арис. Мы говорим, Талиан Мишнеловани, Асцерт, Шерсов, Низия, Бичата, Реба Тбилиси, Скалаки, Квекни, Снова Добис, Газдес, Уцхопс Хел, Талиан Позитиури, Миджис, Дампи Дребас. Арт Долт Пилиси Ориетас Текусмедзе Моцоулни Игунен Цнобили Методжине Эбис Хвата Схва Куэгнидан. Асеве Монец Илеобба Картула Методжине Эбмац Мейхес. Сагамопену Сирцеши Шесулисас Тавс Габрул Самотхеши Амахоптит Мюхедават Имисаром Уамров Стумарс Мойг Аратави Тоджин Эбма Сапати Омас Пинзлоба Майнц Гагуциес. Висагари Хилавди Такцвели Картули Тавадеби Балерин Эбик Инок Миребитек Идев Ромели Эрти Чамотвалот. Ай Магалитет Чарли Чаплин Искуэц Уэромен Мац Тавис История Дидихни Синтац Эратумца Амджера Дамбаус Тоджин Исулшик Идев ერთხელაც ოცხლებს. Თავად ფოტოსესიებით გული იჯერა, ავტოგრაფებიც დაარიგა. Ამასობაში კი ჩვენ მის შემქმნელს მეთოჯინე თია გუნთაიშვილს გავესაუბრეთ. Თოჯინების პირველი საერთაშორისო გამოფენა, მეც ვიღებ მონაწილეობას როგორც მეთოჯინე, გამოვიტანე ორი თოჯინე, ეს არის ჩარლი ჩაპლინი და ზურა წერეთლის, სიმბოლურია დღეს ვიმყოფებით მის საგამოფენო სივრცეში. Тоджинების შექმნა თავდაპირველად ძერწვით იწყება, შემდეგ ღებვით, ლაქის დადებით და ნელ-ნელა თითოეული მათგანი თავის ხასიათს იძენს. Ასევე მნიშვნელოვანია ტანისამოსი, რაც მხატვარს მიმართულების მოძებნაში ეხმარება. Მეთოჯინეების ნამუშევრებს შორის ხშირ შემთხვევაში შუა საუკუნეების გავლენა იგრძნობა. Თოჯინის შექმნას დაახლოებით მინიმუმ ერთი თვე სჭირდება და რაც შეეხება ამ გამოფენებს დაახლოებით ორი წელია, რაც აქტიურად დაიწყო. ეს ხელოვნების ნამუშევრები უძილო ღამეების შედეგია. საგამოფენო სივრცეში ასევე ქართული ფილმიდან რაც გინახავს ვეღარ ნახავ კოსტაია ჩევნიშნეთ, რომელიც დამთვალიერებლებს მუსიკალური ნომრებით ართობდა. Ეს არის პერსონაჟი ძველ ქართულ ფილმიდან, რაც გინახავ ვეღარ ნახავ კოსტაია. Ხო და ძალიან მიყვარს ძველი ქართული ფილმები და მომინდა ერთხელ გაკეთება აი ერთადერთი პერსონაჟი და დაიბადა ეს თოჯინა, ეს კოსტაია. Ახსენიშნავია, რომ მსგავსი ღონისძიებები ხელს უწყობს დედაქალაქის კულტურული ცხოვრების განვითარებას, ქალაქის ცნობადობის ამაღლებას და პოპულარიზაციას. ხელნაკეთი თოჯინები ის ხელოვნების სფეროა, რომელსაც მსოფლიოში დიდ ყურადღებას აქცევენ, რადგან რარიტეტულ თოჯინებზე ფასი ყოველწლიურად მატულობს.